კავშირების პარიზი მოსკოვის ადარის ირაკლიო ქუაშვილი და მარცხ ფუარაის შეხვედრის პროექტის მაღაჩინოს მეფთან გადასახსეულდება თავდაცხობილი მინისტრი რუსეთში. დემოკრატიათა თანამეგობრობის ფორუმი და ევროპარლამენტის პრეზიდენტი თბილისში ნაგიაძეს და ფორუმის მიმდინარეობისა და პრეზიდენტის სასახლეში გამართული შეხვედრის შესახებ. და გამოხმაურება მოყარებებს თურა სკანდალურ ინტერვიუს, რის გამო არის მიუღებელი ცნობილი რეჟისორის კომენტარი და რით უპასუხეს პრესა და სოციალურ ქსელში თურას შეფასებას. ვიდეო ტაიმანი ახალი სერვის უბჯავლებულებისთვის რა ხანგრძლივი შეუძლიათ ვიდეო კონტაქტი პატიმრებს ახლებლებთან, რის მთავარ თემებს კურიერის გუნდი წარმოგიდგენს. ყველაზე უსაფრთხო ქალაქი ევროპაში რა კრიტერიუმებით მიიღო თბილისმა ეს სტატუსი ევროკავშირის კვლევის შედეგებით? ჩვენ მოახერხებთ არამარტო კრიმინოგენული ვითარების გაუმჯობესება, არამედ მთლიანად უსაფრთხოების განცდის ამაღლება. ჩაშლილებია ჩანს კარგად. 3 მილიონი წლიწადამდელი ცხოველების ნამარხები ვაშლოვან ის კიდევ ერთი საიდუმლო და ცხოველთა დღემდე უცნობი სახეობები. უფრო ადრინდელი ჩვენ საერთოდ აღმოსავლის საქართველოში არ გაგვაჩნია. ეშია კურიერი 9 საათზე. ზაალუდუმა შულთან და დიანა ჯოჯუასთან ერთად. სამშვიდობის ირაკლი ოქუაშვილი კონსულტაციებს მოსკოვში გადის ნინო ბურჯანაძისა და ზურაბ ნოღაიძის შემდეგ კურიერის ინფორმაციით რუსეთის დედაქალაქში უკვე თავდაცვის ყოფილი მინისტრი ჩავიდა. სავარაუდოდ სწორედ რუსეთში გადაცნობა რა ფორმით ჩაერთვება ქართული პარტია და მისი ლიდერი საოხო კრების მიერ დაანონსებულ აქციებში. თავდაცვის ყოფილი მინისტრის მოსკოვურ ვიზიტს რუსთავიორს რუსული წყაროები უდასტურებენ, თუმცა თავად ქართულ პარტიაში ოქუაშვილის დღევანდელი დისლოკაციის ადგილად შვეიცარიას ასახელებენ. ინფორმაცია ირაკლი ოქრიაშვილის მოსკოვში განგზავრების შესახებ დღის მეორე ნახევარში გავრცელდა. კურიერის წყარო ცნობის თავდაცვის ყოფილი მინისტრი რუსეთის დედაქალაქში ფარულ მოლაპარაკებებს მართავს. ქართულ პარტიაში ოქრიაშვილის მოსკოვში ვიზიტს არადასტურებენ. პარტიის წევრების თქმით, მათი ლიდერი ამჟამად შვეიცარიაში იმყოფება. ირაკლი ოქრიაშვილი ახლა არის შვეიცარიაში. როდის ესაუბრეთ ამ ხალხზე? დაახლოებით 9:00 წინ. და დაადასტურა რომ ის არის შვეიცარიაში. შვეიცარიაში ირაკლი ოქუაშვილმა მოლაპარაკებათა პირველი რაუნდი რამდენიმე თვის წინ ლაშა ნაცლიშვილის ვილაზე გამართა, სადაც ქართული პარტიის პოლიტიკური სტრატეგია განიხილეს. სტრატეგია გახლავთ ის, რომ უნდა შეიქმნას 50,000-იანი არმია, ამასთანავე გარკვეული მობილიზაცია უნდა გაუკეთონ ყოფილ მხედრიონებს და კიტოვანის ყოფილ გვარდიელებს, ანუ შეიარაღებულ ადამიანებს და აქ დაიწერა სცენარი საქართველოში შეიარაღებული აჯანყების გზით ხელისუფლების ნამხობის. ჩემი ინფორმაციით, ირაკლი ოქუაშვილი ამის შემდგომ კიდევ ერთხელ ჩაიყვანეს მოსკოვში, გადაწყდა პარტიის დაფინანსების საკითხი და პირველ ეტაპზე ეს იყო $30 მილიონი და დაახლოებით ამდენივე გამოუყოს მას ბოლო პერიოდის პროცესებისათვის. ამასთანავე ირაკლი ოქუაშვილმა მიიღო დავალება გვიან უკაცრავად გაზაფხულზე და გვიანი გაზაფხული გახლავთ სწორედ ახლა, ის უნდა დაბრუნდეს ცხინვალის გავლით საქართველოში. მოძრაობა ჩემი საქართველოს თავმჯდომარე ამტკიცებს, რომ თავდაცვის ყოფილმა მინისტრმა ქართული პარტია პირადად ფსბ-ს გენერალ ბორტნიკოვის და სერგეი ბესედას მითითებით შექმნა. საბოლოო დირექტივებს სავარაუდოდ ოქუაშვილი მოსკოვში დღეს მიიღებს. ოპოზიციური პარტიების წარმომადგენელთა სეპარატიული აუდიენციები რუსეთის ხელისუფლების წარმომადგენლებთან. ეს ჩვენთვის არის მიუღებელი. მითუმეტეს თუ კი საუბარი არის ისეთ თემებზე, რომელიც ჩვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესებისათვის მისაღები არ არის, მაგრამ ეს ყველაფერი ჯერ უნდა მოვისმინოთ. რუსეთში მიდიხარ მტრის კარზე და გაქვს ესეთი განწყობები, რომ აქ რევოლუციური გადატრიალება უნდა მოხდინოს, თუმცა საქართველოს დაუწყია რომ რუსეთთან რომ შენ არ გინდა თქვა ნორმალური ურთიერთობა და სულ საქართველოს ნატოში, ევროკავშირში გასაგებია რამის ჩადიხარ, შენ გინდა უბრალოდ იქ გახდე ერთ-ერთი ფავორიტი და ძირითადი ფავორიტი, ალბათ ესეთი სურვილი აქვს მიიღო შესაბამისი დაფინანსება და პოლიტიკური მხარდაჭერა, რომ აქ საქართველოში არის სიტუაცია და მე საქართველოს დაუბრუნდეს ისევ რუსეთს. საქართველოს ერთი განცხადებული ნიშა და ჩვენ კოლეგების ერთი ნაწილი ამის დაკავშირისთვის იბრძოდა, რომ ყველა ესეთი ნიშა ერთ-ერთი მთავარი ნიშანი არის სწორედ რუსეთის დაპყრობა. ოქროშულის მოსკოვისადმი სიმპათიები არ უკვირთ რუს ანალიტიკოსებს. პოლიტოლოგები თვლიან, რომ ფსბ საქართველოში დესტაბილიზაციისთვის მოკავშირეებს იყენებს. Обратите внимание на то, что реакციით ყურადღება, რომ ამ 24 საათის განმავლობაში 3 დამთხოვა მოხდა. მედვედევი აკეთებს განცხადებას 2008 წლის ომზე, პერევში ხდება სროლები, ოქროშული კი იმყოფება მოსკოვში. ეს ყველაფერი ერთ საბჭოურ ანდაზას მახსენებს. თუ ერთი დამთხოვა ეს შემთხვევითობა
ხდება თუ ორი ესეც მოვლენების შემთხვევით ითანხმებოდა და თუ სამია ესე იგი კაგებია ოქროშვილის მოსკოვში ხოთნა მიანიშნებს რომ კრემლის სურვილი გადააგდოს საქართველოს ხელისუფლება არ შეცვლა უბრალოდ ის ახალ ინსტრუმენტს იყენებს სირიანი დირიგე პრობლემა სლოვაკა იასტრიბა ალომანი კორის ირაკლი ოქროშვილის მოსკოვში გამოჩენა არასასიამოვნო სიგნალია მიუხედავად იმისა რომ მას რუსეთთან ძალიან დაძაბული ურთიერთობები ჰქონდა როგორც ჩანს მაინც არსებობდა კონტაქტი რუს სამხედროებთან უშიშროების საბჭოს წევრებთან არ ვიცი ის ხდება ის რუსეთში მაგრამ პუტინი ბურჯანდისა და მოღაიდას ხდება რატომ არ შეიძლება ის ოქროაშვილსაც შეხვდეს ირაკლი ოქროაშვილისა და მისი თანაგუნდელების გააქტიურება სახალხო კრების დაანონსებულ გამოსვლებს დაემთხვა რამდენიმე დღის წინ კი ქართული პარტიის წევრებმა ნინო ბურჯანაძეს რომელიც 21 მაისის აქციის ერთ-ერთი ორგანიზატორია თანამშრომლობა შესთავაზეს ბურჯანაძეს ამ წინადადებაზე საკუთარი პირობა აქვს თამაშის წესებს თავად დაადგენს ვისმიერ პარტიულს თუ არაპარტიულს შეუძლია მომძანდეს დადგეს ხალხთან ერთად და იმოქმედოს იმ გეგმის მიხედვით რომელიც აქვს შემუშავებული სახალხო კრებას სახალხო კრების და ნინო ბურჯანაძის გადაწყვეტილებას გავრცელებული ინფორმაცია გენერალი რომენ დუმბაძეს ელოდება ის ასლან აბაშიძის ერთგული გენერალი იყო რომელიც აჭარის რევოლუციის დროს დააპატიმრეს მოგვიანებით კი 2008 წლის ოგვისტოს რუსების მიერ დატყვევებული 12 ქართლის გათავისუფლების სამართლობ გაუშვეს ეს პრესაში დაიბეჭდა რომ დუმბაძე საქართველოში დაბრუნებას და რუსთაველზე აქციაში მონაწილეობას გეგმავს. კრემლის სხვადასხვა სცენარით რუსთაველზე მოხვედრა როგორც ჩანს ბევრს სურს, თუმცა დაანონსებული რევანშისთვის ყველა ცალ-ცალკე ემზადება. როგორც სტურუას ინტერვიუ, რომელიც პრესსა და სოციალური ქსელის ერთ-ერთი მთავარი განსახილველი თემა აღმოჩნდა სკანდალის მიზეზი კი ცნობილი რეჟისორის ერთი ფრაზა გახდა, რომელსაც მოყვა საპასუხო სტატიები ბეჭდურ მედიაში. რეჟისორ რობერტ სტურუას ინტერვიუ სააგენტო საქინფორმში დაიბეჭდა. ხალხმა ვიცით სიმართლე, მაგრამ ხელისუფლება სირაქლემასავით ოსტატურად მალავს სიცრუის ქვიშაში თავს. სტატია ამსათაურით სკანდალური რობერტ სტურუას ერთი შეფასების გამო გახდა. ინტერვიუში რამდენიმე დეტალია, რაც ჟურნალისტის და რესპონდენტის არამხოლოდ პოლიტიკურ სიმპათიებზე მიუთითებს. ინტერვიუს დასაწყისშივე ავტორმა რესპონდენტი ამ სიტყვებით წარადგინა. საქინფორმის სტუმარია საბჭოთა კავშირისა და საქართველოს სახალხო არტისტი, გამოჩენილი ქართველი რეჟისორი რობერტ სტურუა. როგორც მოგვიანებით ირკვევა, საბჭოთა კავშირ ჟურნალისტის შემთხვევით არ ახსენებს. ინტერვიუს ავტორი შეკითხვას ასეთი ფორმულირებით სვამს. ბოლო პერიოდის კომუნისტებსაც თუ შევადარებთ, ზნეობაც, მორალიც, კანონიც იქ ბევრად უფრო მეტი იყო ვიდრე ახლა. ამ აგდებულმა მარაზმამდე მიშულმა ამერიკულმა დამოკიდებულებამ გამოიწვია ის, რომ მიუხედავად ყველაფრისა, ვინც უნდა გააჩერო ჩუმად ყველა გეტყვის, რომ მაინც რუსეთი ურჩევნია, გნებავთ კულტურულად, გნებავთ მენტალურად, გნებავთ რელიგიურად. ეს არ არის ბავშვობიდან გამოყოლილი ნოსტალგია. ჟურნალისტის ამ შეკითხვის უფროსწორად კი მისი პოზიციის საპასუხოდ რობერტ სტურუა ხელისუფლების შესახებ საკუთარ აზრს გამოთქვამს და სკანდალურ ფრაზასაც ამის შემდეგ ახსენებს. ბათუმში გახვდით, თქვენ გონიათ ეს გზები გაკეთებულია. აღმოჩნდა რომ უკვე გაფუჭებულია ყველაფერი. ავტობანის შემდეგ ყოველგვარი გამაფრთხილებელი ნიშნის გარეშე იწყება გაფუჭებული გზები. კინაღამ ავარიაში მოვყევით. უგემოვნობის გარდა არაფერია გაკეთებული. ბათუმი თურქულ ჩეჩმუსად გადააქციეს. ეს დამოკიდებულებაა გასაკვირი, რაღაც სიყვარული შენი ხალხისადმი, რომ შენიანია არ უნდა ჰქონდეთ. სომეხია და რა ვქნათ, ეს ხომ არ არის დამალული. რობერტ სტურუას ფრაზა სომეხია და რა ვქნათ გახდა სოციალურ ქსელებსა და სხვადასხვა გამოცემებში განხილვის მთავარი თემა. ლიბერალი ჟურნალისტმა სტურუას ღია წერილით უპასუხა. ბატონო რობერტ, მე რამდენი ჩავხედე ინტერვიუს ტექსტს, იქ შავი თეთრზე წერია: მიშა სომეხია და რა ვქნათ, ეს ხომ არ არის დამალული. უცნაურია რამ გიგიზგეთ ეს ფრაზა გეთქვა, თქვენ ხომ პოლიტიკოსი არ ხართ. ასეთ რამეებს საქართველოში როგორც წესი გაკოტრებული ამ პირზე რძე შეუმშრალი პოლიტიკოსები ამბობენ. რათა საზოგადოების ყველაზე დაბალი ფენების მხარდაჭერა მოიპოვონ. სამწუხაროდ ამგვარი რამ ჩვენში ჯერ კიდევ ჭრის. ადამიანის ეთნიკურობის გამო დამცირებიდან ფაშიზმამდე ერთი ნაბიჯია. ის მშიერი მეორე მსოფლიო ომის ვეტერანები, რომელთათვისაც სპექტაკლის ითამაშეთ და დააპულეთ კიდეც სწორედ ფაშიზმს ებრძოდნენ. თუ ჩვენ ყველანი ძალიან არ გავფრთხილდით, თითოეული სიტყვა თუ არ მოვზომეთ, ფაშიზმი შეიძლება ისევ დაგვატყდეს თავს. თავსმოხოული და უცხო კი არა ჩვენი ეროვნული ქართული ფაშიზმი. ქსენოფობიური გამონათქვამები,
ნებისმიერ ადამიანის ფრიდენზიან საფანემ საზოგადოებას და მით უმეტეს ესეთი პოპულარული ცნობილი და ყოველთვის საყვარელი არტისტის ფრიდენ როგორც არის რობერტ სტურუა. ნინო ბექიშვილი ღია წერილში ყველა ქართველისთვის და განსაკუთრებით რობერტ სტურუასთვის კარგად ცნობილ სომხურ გვარებს იხსენებს. ჟურნალისტი თვლის რომ ქსენოფობიური გამონათქვამის გამო მხოლოდ მისი ავტორი არ ზარალდება. ხო რომ შევხვდეს როგორ უნდა გავუსწორო თვალი არაჩვეულებრივ ადამიანსა და მწერალს გივი შაჰნაზარს თქვენი სიტყვების გამო ნამდვილად შემრცხვება. მით უმეტეს ვიცი როგორ უხარო და ქართული თეატრის ყველა წარმატება. როგორ გულ შემატკივრობდათ. ასეთი კი ძალიან ბევრია თბილისელ თუ არა თბილისელ სომეხთა შორის. მე ვხერხულება, მაგრამ მაინც უნდა შეგახსენოთ რუსთაველის თეატრი 19 საუკუნეში სწორედ სომეხი მეცენატის ივანე პიტოევის შეწირული თანხებით აშენდა. აშენდა თბილისისთვის, ქართული კულტურისთვის, საქართველოსთვის. თეატრის პირველი დირექტორი პიტოევი იყო. სერგო ფარაჯანოვი თავის გენიალურ ფილმებს თბილისში სწორედ მაშინ იღებდა, როცა თქვენ სპექტაკლებს დგამდით. წარმოიდგინეთ, უცხოეთში ხართ და ვინმე ფარაჯანოვზე გეკითხებათ, ნუ თუ შეიშმუშნებით და იტყვით ლაპარაკის არღერს, ეგ სომეხიაო. ჟურნალისტებიც და სოციალური ქსელის მომხმარებლებიც ფიქრობენ, რომ ეთნიკურობის ასეთი ფორმის ხაზგასმა მით უმეტეს საჯარო და პოპულარული ადამიანისგან მიუღებელია. ეს ეთნიკური ნიშნით განკითხება, მისი გაკრიტიკება ეთნიკურ ჯრილში არის ყველაზე დაბალი და სამარცხვინო საქციელი, მიუხედავად იმისა, ეს პრეზიდენტს ეხება თუ რიგით მოქალაქეს. ეს სამარცხვინოა არამხოლოდ და შეურაც მყოფელი არამხოლოდ სომხებისთვის, არამედ ამ შემთხვევაში სომხებისთვის, არამედ მთელი ქართული საზოგადოებისთვის. ეს ყველა იხსენებდა, რომ საქართველომ ეთნიკური დაპირისპირების და შეურაცხყოფის არაერთი მაგალითი 90-იან წლებში გაიარა. 21 საუკუნეში საზოგადოებაც და ხელისუფლებაც მსგავსი საკითხის მიმართ გაცილებით ფრთხილია. ყველა ეთნიკური და რელიგიური უმცირესობის წარმომადგენელი კი თანაბარი უფლებებით სარგებლობს. ამაზე ხშირად პირადად პრეზიდენტიც საუბრობს, რომელიც არაერთხელ გამოჩენილა რელიგიურ წესასწაულებზე, ხან კათოლიკებთან, ხან პროტესტანტებთან, ხშირად მიუღია მონაწილეობა მუსლიმურ რიტუალებშიც. ვისაც ეზიზღება სომხები საქართველოში, მე ვიქნები სომეხი. ვისაც ეზიზღება აზერბაიჯანელი, მთავრობაში ვიქნები აზერბაიჯანელი. ამას წინათ აღმოაჩინა, რომ ვარ და ბიბისი ამონებით ვიქნები ოსი ეთნიკურად. რატხეოდა დიდი პატივი იქნება, რომ ვიქნები ებრაელი. მაგრამ გავრჩები ყველა ძალიან საეჭვო ადამიანზე მეტად 100%-იანი ქართველი. სკანდალური ფრაზის გარშემო ატეხილი აჟიოტაჟის ჩაცხრობა რობერტ სტურუა მოგვიანებით ფეისბუქის საშუალებით საკუთარ გვერდზეც სცადა. რეჟისორი ინტერვიუში ნათქვამ სიტყვებს ასე ხსნის: მე მიყვარს სომეხი ხალხი, მაგრამ საქართველოს სომეხი კაცი რატომ უნდა აბურთავებდეს? იმისათვის რომ გავიკოთ რა მნიშვნელობა აქვს რობერტ სტურუას შემთხვევას, უნდა გავუსვათ რა მოხდა ერთი დღის წინ, შეიძლება გავუსვათ რა მოხდა ერთი დღის წინ კანის დროზე. როცა ძალიან გავლენიანმა რეჟისორმა ლარს ფონ ტრიერმა ორაზროვანი ფრაზა თქვა ნაცისტების და ჰიტლერის შესახებ. რა მოყვა ამას? მას აუკრძალეს კარის ფესტივალზე მონაწილეობა და მან მოიხადა ბოდიში. რეალურად რას მინდა თქვა ის არის, რომ საზოგადოების შესახე იზომება არადაშობილი შეცდომით, არამედ იმ ფასით, რომელსაც ადამიანებმა შეცდომაში იხდის. საქინფორმის ინტერვიუდანვე ცნობილი ხდება, რომ რობერტ სტურუა გასტროლებით პარიზში, ლონდონში, შემდეგ კი რუსეთში მიემგზავრება, სადაც ქართველი რეჟისორი არამხოლოდ თეატრალურ წრეებში საკმაოდ პოპულარულია. კიდევ ერთი რეჟისორი, რომელიც საკუთარი გამონათქვამის გამო კანის ფესტივალის მთავარი სკანდალური ფიგურა გახდა, ლანს ფონ ტრიერი, რომელიც ოქროს პალმისტოს ერთ-ერთი პრეტენდენტია, ანტისემიტური განცხადებების გამო კანში პერსონა ნონ-გრატად გამოაცხადეს. რატომ ვერ უშველა საჯარო ბოდიშმა დანიელ რეჟისორს და რატომ უწოდეს ტრიერს ამორალური პიროვნება? ჩვენი რეპორტაჟი კურიერის მეორე ნაწილში. თბილისი დემოკრატიების თანამეგობრობათა ფორუმს მასპინძლობს საერთაშორისო კონფერენციაზე, დასაწყებად საქართველოში ბევრი საპატიო სტუმარი ჩამოვიდა, მათ შორის ევროპარლამენტის პრეზიდენტი ერჟე ბუზეკი. ევროპარლამენტის პირველი პირი დღის ბოლოს მოლაპარაკებებს საქართველოს პრეზიდენტთან მართავდა. პრეზიდენტის სასახლიდან ნათია გოგსაძე დღევანდელი ფორუმისა და მიმდინარე მოლაპარაკებების შესახებ: ნათია, პრეზიდენტთან შეხვედრის შემდეგ ერთობლივი პრესკონფერენცია გაიმართა, თუ ვაკეთებ და განცხადება საშხელის რაიონში უკუში მომხდარ ინციდენტზე?
იმ პირობებში რა თქმა უნდა ისინი უაღიარებენ სახელმწიფოებად და დაუწყებენ საუბარს სახელმწიფოთ და დაუწყებენ საუბარს ჩვენს დემოკრატიულად არჩეულ საქართველოს ამჟამინდელ ხელისუფლებას. ამიტომ ეს არის ჩემი პასუხი იმაზე, რაც ნამდვილად არ გადის მათი სიძლიერის გამოვლინება. ძალიან მნიშვნელოვანია ევროკავშირისთვის ამ კონფლიქტის მოგვარება. ყველა გაყინული კონფლიქტი შეიძლება იყოს საშიში, განსაკუთრებით ორივე რეგიონისთვის. რუსეთთან კონფლიქტი მნიშვნელოვანი ხელშემშველი ფაქტორია საქართველოს განვითარებისთვისაც. ეს უნდა გავითვალისწინოთ. ევროკავშირი განაგრძობს ადამიანურ მისიის სახით უსაფრთხოების საკითხებში საქართველოს მხარდაჭერას. მე შევხვდით დღეს ამ მისიის წარმომადგენლებს. ისინი კარგად თანამშრომლობენ საქართველოს მთავრობასთან, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. დავამატებ მხოლოდ იმას, რომ ევროკავშირი აქტიურადაა ჩართული ჟენევის დისკუსიებში გაეროსთან და ეუთოსთან ერთად. თუ როგორ მოვაგვაროთ ეს კონფლიქტი და როგორ შევუწყოთ ხელი ამ პროცესს? იყო პერევის ინციდენტი, რომლის დროსაც რამდენიმე ახალგაზრდა დაიჭრა, ერთ-ერთი მდგომარეობა უკიდურესად მძიმეა. აქედან გამომდინარე, დღეს რუსი ექსპერტები, რომლებიც ესწრებოდნენ იმ კონფერენციას, რომელზეც თქვენ მთავარი სტუმარი ბრძანდებოდით, დღეს აკეთებდნენ ძალიან შემიშფოთებელ განცხადებებს, რომ რუსეთი მედვედევის განცხადებიდან და აი ამ ინციდენტიდან გამომდინარე შესაძლოა ემზადებოდეს ახალი პროვოკაციისთვის. როგორ იქნება ამჯერად ევროპის რეაქცია? იქნება თუ არა ქმედითი ამჯერად ევროპის რეაქცია? ჯერ გამოძიების შედეგებს დავალოდოთ. ჩვენი სადამკვირვებლო მისია უკვე მუშაობს ამ საკითხზე. ეს მნიშვნელოვანი შემთხვევა იყო და თქვენ შეხვედრაზეც განვიხილეთ. მე მომეთით შეგახსენოთ მნიშვნელოვანი ფაქტი. ნახევარი წლის ბატონმა პრეზიდენტმა ევროპარლამენტის სესიაზე თავის მოხსენებაში წამოყენა ინიციატივა ძალის სამხრივად გამოუყენებლობის შესახებ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი განცხადებაა კონფლიქტის მოგვარებისთვის და ველით პასუხს რუსეთის მხრიდან. თუ ამხელა დიდი სახელმწიფო სიძლიერე უნდა გამოიხატებოდეს იმაში, რომ მეზობელი ბევრად უფრო მომცრო სახელმწიფოს ტერიტორიაზე ტყეში სხვადასხვა პროდუქტების საკრეფად გასულ ბავშვებზე გამოაცხადონ ბუკვალური ნადირობა. საფარი ქართულ ბავშვებზე, რომელიც ტყეში კრეფენ ჟოლოს და სხვა პროდუქტებს, თუ ჯონჯოლს, რასაც კრეფდნენ. და რა ქვიათ ისეთ ადამიანებს, ვინც ტყეში უსაფრთხებიან? რა ქვია იმ ფენომენს, რომელიც ტყეში უსაფრთხება იქ მოსიარულე ბავშვს იმისაც, რომ ფიზიკურად განადგუროს? მე მგონი ყველა მიცით რა ქვია ამას და სამწუხაროდ ესენი წარმოადგენენ ამხელა დიდი სახელმწიფოს რესპექტაბილობაზე პრეტენზიის მქონე შეარაღებულ ძალებს და უსაფრთხოების სტრუქტურებს, რომელთაც იქ რა თქმა უნდა არაფერი არ საქმეობა. ჩვენ მადლობელი ვართ მართლა ევროპული მონიტორის საქმიანობის, ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ამ ინციდენტს ისინი, ამ ბარბაროსობას ისინი სათანადოდ გამოიწიებენ. ჩვენი ბრიფინგი კი პრეზიდენტის სასახლეში იოჟი ბუზეტმა დაიწყო იმ რეფორმებზე საუბრით, რომელიც საქართველოს უკვე განახორციელა ევროპარლამენტის პრეზიდენტის განცხადებით, ასევე წარმატებული და მოკლევადაში უნდა განხორციელდეს მეორე რაუნდი რეფორმების საქართველოში. მისი განცხადებით არსებობს სამკუთხედი, რომელიც ქვეყნის განვითარებისთვის არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ეს არის დემოკრატია, სტაბილურობა და კეთილდღეობა. იოჟი ბუზეკი, ვიდრე მოვიდოდა საქართველოს პრეზიდენტთან შესახვედრად, მე შეგახსენოთ, რომ მას ჰქონდა მოლაპარაკებები საქართველოს პარლამენტში თან დავით ბაქრაძესთან, მანამდე კი ის სიტყვით გამოვიდა დემოკრატიათა საპარლამენტო ფორუმზე, რომელიც იყო ის მთავარი მოვლენა, რის გამოც ის საქართველოში ჩამოვიდა. გარდა ამისა, დღევანდელ პრესკონფერენციაზე მან განაცხადა, რომ ის საქართველოს პრეზიდენტის პირადი მოწვევით იმყოფება საქართველოში. რაც შეეხება კონფერენციას, რომელიც დღის განმავლობაში დღეს სასტუმრო მედისონში მიმდინარეობდა, მას ესწრებოდნენ ევროპული ქვეყნების პარლამენტის თავმჯდომარეები, სტუმრები ამერიკიდან, ჩრდილო აფრიკიდან, სამხრეთ კორეიდან. ეს კონფერენციაც ვერას და იმ განმოწვევებზე საუბარს, რომლის წინაშე საქართველო დგას. დღეს მთელი დღის განმავლობაში რედისონში შეკრებილი სტუმრები საუბრობდნენ იმ საშიშროებებზე, რომელსაც რუსეთი საქართველოს მუდმივად უქმნის. ქართული დემოკრატიისა და საქართველოში მიმდინარე რეფორმების შესახებ ევროკავშირის მაღალი რანგის წარმომადგენლები საპარლამენტოშორისო ფორუმზე მსჯელობდნენ. დემოკრატიათა თანამეგობრობის ფორუმს თბილისი მასპინძლობს. საერთაშორისო კონფერენცია დავით ბაქრაძემ გახსნა. პარლამენტის თავმჯდომარემ ყურადღება საქართველოში განხორციელებულ რეფორმებზე გაამახვილა. დემოკრატიზაცია, მიმდინარე დემოკრატიული რეფორმები, მსოფლიოში მიმდინარე დემოკრატიზაციის პროცესი და ვფიქრობ, კარგი და მნიშვნელოვანია, რომ ასეთი შეკრება დადგება თბილისში და ჩვენ კიდევ ერთხელ გვექნება საშუალება ყველა ჩვენს სტუმარს ვესაუბროთ იმ რეფორმებზე, იმ გარდაქმნებზე, რომელიც ჩვენს ქვეყანაში მიმდინარეობს. ჩვენი ქვეყანა ურთულეს პირობებშია, ნაწილობრივი ოკუპაციის პირობებში უნდა გაატაროს დასავლური სტანდარტების რეფორმები. საქართველო ამ ყველაფერს გაორმაგებული ძალისხმევითაც კი აკეთებს ხელისშემშლელი გარე ფაქტორების მიუხედავად, რადგან ზოგიერთ ქვეყანას არ სულ
მდგომარეობს თქვენი ინტეგრაცია ევროკავშირსა და ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში. საერთაშორისო კონფერენციაზე ტრიბუნა მოგვიანებით ევროპარლამენტის პრეზიდენტს დაეთმო. იერჟი ბუზეკმა თბილისში ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში პირველი შეხვედრა სწორედ დემოკრატიათა ფორუმის მონაწილეებთან გამართა. ევროპარლამენტის პრეზიდენტის მთავარი გზავნილი დღეს საქართველო ევროკავშირს შორის ურთიერთობების კიდევ უფრო გაღრმავება იყო. მან საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას მხარი დაუჭირა და რუსეთის შეიარაღებული ძალების აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში ყოფნა გააპროტესტა. ამ საკითხებზე იერჟი ბუზეკმა პარლამენტის თავმჯდომარესთან ერთად საგანგებო ბრიფინგზეც ისაუბრა. ჩვენ სამსახურო ჯარი ხარ საქართველოს დამოუკიდებლობა, სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას. ძალიან შეშფოთებულები ვართ იმით, რომ საქართველოს რეგიონებში რუსული სამხედრო ძალები დგას. მინდა მოგილოცოთ ის რეფორმები, რომელიც საქართველოში გატარდა, მაგრამ ამჯერად ახალ რეფორმებს უნდა მივცეთ ბიძგი. საქართველოში განხორციელებული რეფორმების შესახებ მსჯელობდნენ დღეს დემოკრატიათა თანამეგობრობის ფორუმზეც. დელეგატების ნაწილი პარალელს თავის ქვეყანასა და საქართველოს შორის ავლებდა. 2010 წელს საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ უკრაინაში დემოკრატიის კლების ფონზე საქართველოს ლიდერის პოზიციას იკავებს აღმოსავლეთ პარტნიორობის მონაწილე ქვეყნებს შორის. ეს არ ეხება მხოლოდ დემოკრატიას, ეს ეხება ქვეყნის კონკურენტუნარიანობას, ეს ეხება კორუფციას და ბრძოლას. დემოკრატიათა თანამეგობრობის ფორუმზე სპეციალური მოხსენება დემოკრატიის მომავალი რუსეთში ფორუმის მონაწილეებმა ვლადიმერ პუტინის ყოფილი მრჩეველის ანდრეი ილარიონოვისგან მოისმინეს. ილარიონოვი განსაკუთრებით კრიტიკული მედვედევის სკანდალური განცხადების მიმართ იყო. როგორც იქნა სამწლიანი სიცრუის შემდეგ მან დაიწყო სიმართლესთან ახლოს მყოფი ამბების მოყოლა. ის ნამდვილად იწყებს იმის აღიარებას, რაც ყველა დამოუკიდებელმა ექსპერტმა აღიარა, რომ რუსეთის რეჟიმმა ამ მომის მომზადება 1999 წლიდან დაიწყო. ფორუმ დღეს რუსი მწერალი და ჟურნალისტი ლარისა ბურაკოვაც ესწრებოდა. როგორ გამოუვიდა საქართველოს მისიას, ნაშრომი დეტალურად აღწერს საქართველოში განხორციელებულ რეფორმებს. საჭაროხაც ბევრი სვამს კითხვას, როგორ მოახერხა ეს ყველაფერი საქართველომ. თუმცა მე ეს კითხვა არ მიჩნდება, რადგან წარმატება იმ რეფორმების დამსახურება, რომელიც ბოლო 6-7 წლის განმავლობაში განხორციელდა ქვეყანაში. საერთაშორისო საპარლამენტო ფორუმი უკვე 10 წელია ტარდება. მასში მსოფლიოს 106 ქვეყანაა გაწევრიანებული. თეთრის ბოლო საქართველოს პრეზიდენტი შეხვდა ასევე უნგრეთის დელეგაციას, უნგრეთის პარლამენტის სპიკერს და პარლამენტარებს. ამ მოლაპარაკებების ერთ-ერთი მთავარი თემა იყო ოკუპირებულ ტერიტორიაზე შექმნილი ვითარება. უნგრეთის პარლამენტის თავმჯდომარე უნგრელი ხალხის ახალით კიდევ ერთხელ განაცხადა, რომ უნგრეთი მხარს უჭერს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობასა და სუვერენიტეტს. ამ მომავალ შეხვედრაზე ასევე ისაუბრეს იმ რეფორმებზე, რომელიც საქართველოში გატარდა უნგრეთის პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებითვე. ეს ქვეყანა მზადარი საქართველოს ევროსტრუქტურებში გაწევრიანების პროცესში აუცილებლად დაახლოს. რაც შეეხება თავად საპარლამენტო ფორუმს, რომელიც გუშინ გაიხსნა თბილისში, ის ხვალდასრულდება, ხოლო ამ ფორმატში პარლამენტის თავმჯდომარეები თბილისის დეკლარაციას მიიღებენ. ამის შემდეგ კი უკვე დაგეგმილია არაფორმალური ნაწილი ამ ფორუმის მონაწილეები, პარლამენტის თავმჯდომარეები და თავად იერჟი ბუზეკიც გაემგზავრებიან საქართველოს კულტურული ძეგლების დასაცვალიერებლად. ეს იყო ნათლია გოქსოდა პრეზიდენტის სასახლიდან. ყველაზე უსაფრთხო ქვეყნის შემდეგ ევროკავშირი ყველაზე უსაფრთხო ქალაქს ასახელებს. ეს სტატუსი თბილისმა მოიპოვა გამოკითხულ და აბსოლუტური უმრავლესობა ყველაზე დაცულად თავს სწორედ საქართველოს დედაქალაქში გრძნობს. ადგილობრივ მოსახლეობასთან ერთად თბილის ტურისტების ევროპაში ყველაზე უსაფრთხო ქალაქად მიიჩნევენ. უსაფრთხოა შედარებით, რა შედარება? რა თქმა უნდა უსაფრთხოა. საკმაოდ გვიანი ხდება ზამთრის პერიოდში, განსაკუთრებით ამ ქუჩაზე გამოვლა და არ მიგრძნია, რომ რაღაც შეიძლება საშიშროება იყოს. მოსახლეობის ეს განწყობა ევროკავშირის მიერ დაფინანსებულ კვლევებშიც აისახა. გამოკითხული 3000 ადამიანიდან თბილისი ყველაზე უსაფრთხო ქალაქად 97%-მა აირჩია. 98% კი ამას 2010 წელს ეზიარებდა. საზოგადოებრივი აზრის კვლევის ცენტრმა გორგუმაც იუსტიციის სამინისტროს ინიციატივით დედაქალაქებში ვიქტიმიზაციის დონის შედარებითი მაჩვენებლები დათვალა. სურათი ასეთია. ვიქტიმიზაციის საშუალო დონე თბილისში მხოლოდ 3%-ია. დანარჩენი 97%-ს თბილისი უსაფრთხო ქალაქად მიაჩნიათ. ხულიგნები თუნდაც საერთოდ არ იყო მოწყობილი აქ არაფერი. ახლა დღემდელ დღეს მოწყობილია და აგე ხალხი ისვენებს. ყველა სახსოვს 90-იანი წლების დასაწყისში სოლები, უბედურება, ძარცვა, ყაჩაღობა.
Модис мама кати, ромелис ми мртав, сутно би ес мусти скалбат, онда ми мртав за јуне баро раме хомар гичерс. Разет буне бри реакција, ми скалбат оно си косро, а тоа онда ми чидес полицијас патрус вела пара кебио. Тхес ес мукме деба и тулеба гарколцијат аномалија. Тбилиси рамдени мецелисин асега од саши шејко, а тас храз отхмоле тормедицин дентрем да деде калакшин гонореба радикалуат чејфала. Камбукет кус михолин автоматанебис кулдобис, титхи вели гамбукет кус пешорис араву капула. Манители сам мијете ди процент ангешен цирда, тау да схом садат залодобис пактеби. Пекси процент ден, но он тал ормијете процент анге дајца дзарцва, так ачаго бишем тхороби. Есарис кампиреве були, атка онда самат рамцаво системи социален карго функциониребит, каци систе самахлис политики, тромац камо и хонанду да чедеги да, чедеги сах Зеат Филиси, Гресителеба, Европа Шетет, Холя Зеусабхо, Деда Калакат, Чуен Рупев и Техлам, Армашене Бизгамзи Зеромелиц, Санцухаут, Рамден Мецлец, Тлебода, Тет, Холя Зе, Криминалур, Угната, Криминалур, Кучат, Филиши, Роговсхедат, Амубниста, Клиенат, Калакис, Криминалис, Гангата, Усклева, Мохта, Исаве Цапада, Исаве Динамо, Логус, Ламас Дебат, Вес, Армашене Бизгамзи. Арамарто, Сеткат, Полиции, Смушао Васехеба, Арамет, Клиенат, Ганс Обиле Баздам, Клиенат, Имеджа, Ајчус организија би биса да инфраструктури, со мене цау цело белево, а да ми е мое износ цау усату. Магали тат ту арарис гаре гана теба, автоматурат, а да ми е ни усату тој износ гарет таус гамис периоди. Твилиши таус да цело изнобен туристевиц, а дни обриоптане та дисини сакав тој износ дедакалакс европул калакепшорис ертет усат хо калака да сахелебен. Рамда ми на цилиси да ми диско жага да се сволси шејз не бајут касрон, сага му саатепши ад сертит кумисели агача. Радган, надзири тадат, хами саатепши царцовден, курдовден да агачагодден, шезле бајд касром, ест гомарој ба, хрест радикалура чецулелия. Ола пери а музик изгарда. Никодрот пили се смисли кој шакада се слоебши. Часлос ола ери дебода. Кога се садгиле би одзда од 3 сати изгам на лобаше халхите ада туштули. Мусак тоа би изгарста, мусак лео баше гамот од кусми хадит. Самар тоа дам толи органо е бисни мард магал на добанда, да не ша олис раудин на бишем цилер он гамо етуја. Скар социологи ори гамот од хом сок лио сак охнах на бши, мачори шерте мушкат епши. Атас хлас самот силдан тар дебода, да не ша олиши хахеб, официалу монецентан ептеп. Статистикури ангаришис нецин сацар муат гис. Сами милиони телесни арсебули цховеле би ги доверти уникалу агмочена во шлованистат сул територијазе. Пауни су дзвели сцарм мадгенле би снинам архев сахла мецнијере би сцаллобен. Зогерти цховеле снашта би тормет милион цалсаци тулис мачори сарест хинде уцну би сахелбобит. Суки промоши кажи, а раси. Ну саво да форма ам фешвис. Чашлиле бија чанс каргат. Кејхват ксе улиешви, ром ли си грзец, ерт метр, сачар бепс, вашлованис на грзалис територијазе, сами милионит ли стинга дешене бул цховел се потунис. Памонт исма бор, дузум цоварт, мецнијереба, ман стродонти уцодес. Канепши агмочени ли наштеби ам дромде уцноб цховелепс мија потунеба. Мачорис ертерти ес узан мазари дузум цовария. Кеше би сходаш во нејра зопс, а се кривит морунули, зеит зеит ахунули, зопс каде нишме би вита апс, ми тоа врем цхоров ден дауч ау би ане була одгилевши, да рон сачбели ам зимби ми чау би да намует, а на тамуе ход. Ми ценаре би чау би ценаре би да, а ми тико го биде. Езари зеда ми оцианис, зеда сарматули пауна, Ромел за упрадрилели, чуен сајто, таму са ли сајто ушарга гочиня. Акарис, шо са нишна дацули, хипарион ули паунис, царму мадгенен да титон хипарион. Хипарион нишно самтитац хенс.
Упрогвиандельец ховелис эставис калам. Хоризина морбедис нашти хутидан тормет миллион целситулис. Эрунули музеум из лабораториеши амсахеобис кулева миллинариопс. Пашлованши чачунас хеобаши мецнеры махмалташу озгвис кулус. Антилопис да цхемис дина морбедебис наштевсас миопилис. Амсахеобебис кулева уахловес момолос штайцкета. Самицнеро экспедиция, что там уж того лица уронили самицнеро, там где апинансепс. Лева самиц лизган волобашка взял тебя. Из проекта, что там уж того лица самицнеро, фронтис мельган усхадал конкурс, чем камолин, да камолин, чтобы было джекли орет из храца, спис да апинансеп да из орет за тиц лидан, да самиц лизган волобашка взял тебя, джаму лет из да апинансеп шет на сасу на дати от сларанде. Мецнеро бьян баберу месуникал бриак, мы чинек иде вуам рауса и думал сина хавс. Ара гаморис хули ампенеши примат эбизнаш тепсат смеяклю. Мужал бы амжамат, миндинарев. Таскуби, ахла, каму кухнда, вам арис на дуда тизуби, экспедиция мушал басага зелепс, да? И мы тебя кроме давали обучение, если не считал не быть. Сайлен, то мушал с амкутфит, ром туристов маршрутши, чал тот избили. И посолит адгили, садат с нами отходит на армачуни. Самец не уклева, где они еще могут гомить, а на ход экспедиция, шикарфол, кеологи, фанетер, уцхолим клевары, без чая, тобе. Так, урешит, хуйня, не хватает, когда человек без меня идет в парламент, и черт, если ты не садишь, ты хватаешь, чтобы мы забрали хлеба, работали эксперты, без этого историка, без эксперта, они не шел, еще до кебида, комитет, чем не были таскнули. Эксперт, миллионы, бако, твои, сыпарси, сайты, видео, магистрали, все не было, ты скупается на это, сестка, как ты компания, с вас похмал, да, Азербайджан, не крайт, да, руки, да, успею, или матери, да, я хватаю, не взазал. Схемали твилисис гзаткацили дуэнсос видеоргоуши гинмартов Сампарос, амсахэцодовис музыкалури видео сапторма Прокласклави картули цацаревис конзо гаапанам. Курьерис болос рогур мухта картули саджуаревили дуэнсос клипчи дара версия бьет картул клипмейкерепс. Видеопаймани ахали сервисы жорды булебиствис рахан зиобичеу дилят видеоконтакти падимрев сахло блептан. Да, вот он лишь на воле с папа хемзон нас ходит, а карарыш из бурпир тазарет.